ახალი კანონი, რომელსაც გარემოს დამცველები საქართველოს ეკოსისტემის განადგურებად მიიჩნევენ. Მათი შეშფოთება კი გარემოს დაცვის შესახებ კანონში შესულ ცვლილებებს მოყვა. Ახალი პაკეტი ძალაში 10 აპრილს შევიდა და ხელისუფლების წარმომადგენლები მას ინვესტორთა მოსაზით აუცილებელ პირობად ასახელებენ. Დარეკოტ არგუმენტებზე საუბრობენ არასამთავრობოები, მოისმინეთ მრავალკუთხედის ჟურნალისტების შეფასებებში. Ჩვენ ვერც გავიგებთ, როგორც ეს კანონი ამოქმედდება. Განმასდამცველი არასამთავრობოების ნაწილი ენერგეტიკის მინისტრის გადადგომას ითხოვს. ჩვენ ვითხოვთ გადაყენებულ იქნას მინისტრი აი ესეთი ანტიკონსტიტუციური კანონის მომზადებისათვის. მათი აღშფოთება გარემოს დაცვის შესახებ კანონში ცვლილებებმა გამოიწვია. ახალი დოკუმენტის მიხედვით პირს, რომელსაც ბუნებრივი რესურსების სარგებლობის ლიცენზია აქვს, წინასწარი კომპენსაციის საფუძველზე ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან განუსაზღვრელი ვადის მქონე ხელშეკრულების დადების საშუალება ეძლევა. შეთანხმების გაფორმების შემდეგ ამ სფეროში მის მიერ ჩადენილი ნებისმიერი ქმედება კანონიერად იქნება მიჩნეული და სამოქალაქო და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობაც არ დაეკისრება. ეს არის ანტიკონსტიტუციური კანონი და მზიანი ძალზე დიდი იყო, შეიძლება იქნა გამომდინარე, რომ პირს ჩვენ არანაირ პასუხს არ ვთხოვთ ჰაერის, წყლის დაბინძურებაზე, რა ვიცი, უამრავ დანაშაულობებზე, რაც გათვალისწინებული ადმინისტრაციულ სამართალდამცავი კოდექსით. ანუ ყველა იმ დანაშაულობებზე, რომელთაც ადრე პიროვნება იჯებოდა, ეხლა უკვე სული ამნისტია. ცვლილებები პარლამენტში დაჩქარებული წესით განიხილეს. აკაკი ბობოხიძის თქმით, კანონი ერთადერთი საშუალებაა იმისა, რომ სახელმწიფოს საწარმოების დახურვა არ მოუწიოს. ეს კანონი არ იქნებოდა მიღებული. დღეს პრაქტიკულად დასახურია აბსოლუტურად ყველა საწარმო, რომელიც ფუნქციონირებს საქართველოში. მათზე პრაქტიკულად განსახორციელებელია და დასაკისრებელია იმ ზომის ჯარიმები, რომ ვერასდროს ვერავინ ვერ გადაიხდის. აქედან გამომდინარე, ამ კანონის მიუღებლობის შემთხვევაში ჩვენ პრაქტიკულად მოგვიწევს გავაჭელოთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ენერგეტიკის სამინისტრო კანონში ცვლილებებს გარემოზე ქარხნების ზემოქმედების კონტროლის გამარტივებული მექანიზმით ხსნის. ეს არ არის ახალი მექანიზმი, ეს მოქმედებს საგადასახადო სისტემაში, იცით თქვენ, და იგივენაირად როგორც გადასახადებზე კეთდება შეთანხმებების განხორციელება, იდენტურადვე განხორციელდება გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სფეროში. ვერანაირად ვერ იქნება საგადასახადო კოდექსი მორგებული ბუნებრივ რესურსთან, თუმცა საგადასახადო კოდექსის ანალოგიით რო გვემოქმედა, მაშინ იქნებოდა უფრო გასაგები. შეიძლება და ჩამონათვალე გაკეთებულიყო ადმინისტრაციულ სამართალდამცავი მუხლებისა და თქმულიყო, რომ ამ პერიოდიდან ამ პერიოდამდე, რადგანაც ვერ მოხერხდა შემოწმება რაღაცეების, ეპატიო საწარმოებს. არასამთავრობოების თქმით, კანონში თარიღების დაუზუსტებლობა ბუნდოვანებას იწვევს, რადგან არსებული მოცემულობით მისი გავრცელება როგორც წარსულზე ჩადენილ ქმედებებზე, ასევე მომავალზეც არის შესაძლებელი. ეს კანონი იკითხება ისე, რომ შეიძლება შეთანხმება დაიდოს აბსოლუტურად მომავალზეც და აბსოლუტურად ყოველგვარი გარემოს დაცვითი პირობების დაცვის გარეშე უბრალოდ კომპენსაციას გადაიხდით და რასაც გააკეთებს, ყველაფერი კანონიერი იქნება. ასე იკითხება დღეს ეს კანონი. ცვლილებათა ახალი პაკეტი ძალაში რამდენიმე დღის წინ შევიდა. ხელისუფლების წარმომადგენლები მას ინვესტორთა მოსაზით საჭიროებად მიიჩნევენ. განმასდამცველი არასამთავრობოები კი ცვლილებებს საქართველოს ეკოსისტემისთვის დამღუპელს უწოდებენ და მისი გაუქმების მოთხოვნით პერმანენტულ საპროტესტო აქციებს გეგმავენ.